საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვისთვის საჭირო ნებართვის გაცემის წესი იცვლება სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორის ხელმოწერილი ბრძანებით. სანებართვო დოკუმენტები გადამზიდავ კომპანიებზე მხოლოდ შესაბამისი ასოციაციების გავლით გაიცემა. შესაბამისად იმისთვის, რომ გადამზიდავმა ნებართვა მოიპოვოს, დარგობრივი ასოციაციის წევრი უნდა იყოს. ამ გარემოების მიუხედავად, მესამე ქვეყნიდან საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვის სანებართვო დოკუმენტის განაწილებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას ისევ სააგენტოს დირექტორი მიიღებს. Ახალი წესის მოქმედება სამ ქვეყანაზე, თურქეთზე, რუსეთსა და ყაზახეთზე გავრცელდება. Მესამე ქვეყანაში ქვეყნიდან საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვის სანებართვო დოკუმენტს გასცემს მხოლოდ სააგენტო. Მესამე ქვეყანაში ქვეყნიდან საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვის სანებართვო დოკუმენტის გაცემა ხდება მხოლოდ იმ გადამზიდველებზე, რომლებიც არიან სანებართვო დოკუმენტის მსურველთა სიაში. სააგენტოს დირექტორი ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის საფუძველზე იღებს გადაწყვეტილებას მესამე ქვეყანაში ქვეყნიდან საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვის სანებართვო დოკუმენტის გაცემის პროცედურის, მათ შორის ასაცემის სანებართვო დოკუმენტების რაოდენობის შესახებ დაწყების თაობაზე და ასევე ასოციაციებს განუსაზღვრავს ვადას ასოციაციის წევრთა სიისა და სანებართვო დოკუმენტის მსურველთა სიის წარმოდგენისათვის. მესამე ქვეყანაში ან ქვეყნიდან სახმელეთო გადაზიდვებისთვის საჭირო ნებართვების პრობლემა განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ტვირთ ბრუნვის გაზრდის ფონზე გამწვავდა. დეფიციტური ნებართვების გამო გადამზიდავი კომპანიების წარმომადგენლები საქმიანობის შეფერხებაზე მიუთითებდნენ. ახალ რეალობაში პრობლემების მოგვარების იმედი აქვს საქართველოს სახმელეთო გადამზიდავთა ასოციაციის თავმჯდომარეს, რომელიც ამბობს, რომ ნებართვებს სახმელეთო სააგენტო პროპორციულად სამ ასოციაციაზე გადაანაწილებს, რომლებიც ნებართვებს წევრ კომპანიებს გადასცემენ. მისი განმარტებით არსებობს დაპირება, რომ ქვეყნებს შორის არსებული კვოტების გაზრდაზე მოლაპარაკებებში ასოციაციებიც უნდა ჩაერთონ. პირობითად თუ ვიტყვით, რომ ერთი რაღაც X პირველი ასოციაცია ფლობს 2000 ერთეულს სატრანსპორტო საშუალებას, X მეორე ასოციაცია მაგალითად 1500 ერთეულს, ხოლო X მესამე 1000 ერთეულს, შესაბამისი პროპორციებით გადანაწილდება კოტირებული ნებართვები და ასოციაციები უკვე თავის წევრების შიგნით თვითონ განსაზღვრავენ, როგორი წესით გასცენ ეს ნებართვები. პროცესი საცდელია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ იმედის მომცემია, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩვენ უნდა კონდეს უკვე წვდომა, როგორც ასე ვთქვათ, ინფორმაციაზე, რა რაოდენობის ნებართვების მოპოვება შეგვიძლია ამა თუ იმ ქვეყნიდან და თუ შესაძლებლობა ვიპოვეთ საკუთარი ბერკეტებით ჩავრთოთ ამ კვოტების გაზრდაში, თუ ეგეთი შესაძლებლობა იქნება. პროცესებში კერძო სექტორის როლი ზრდა სტოპტრანსის აღმასრულებელი დირექტორი და დამფუძნებელი ზურაბ კვარაცხელია დადებითად აფასებს, თუმცა ამბობს, რომ ამით ყველა რისკის გადაზღვევა ვერ ხდება. მისი თქმით, ნებართვების სამართლიანი განაწილება მნიშვნელოვანია და აუცილებელია. კონკრეტული ბიზნესების მიმართ მიკერძოებული დამოკიდებულება არ გაჩნდეს. დეფიციტია ამ პრობლემური გადაზიდვის მესამე ქვეყნის ნებართვისა და ვინმე ყოველად როგორ შეიძლება რამეს იღებდეს. აქაც კონკრეტული მოსაზრებები არის და ფიქრობ სუბიექტის უფრო აქვს ადგილი ვიდრე რეალობას, იმიტომ რომ ვიღაცა თუ 7 მანქანიანი თუ 10 მანქანის პატრონი კომპანია აიღებს რაიმე ამ მიმართულებით გადაზიდვას, ეს მას ჭირდება და უნდა გამოიყენოს და არა აქ მნიშვნელობა 5 მანქანა იყოლება თუ 30 მანქანა, ყველას თანაბარ პირობებში უნდა მოუწიოს ფუნქციონირება და მიღება ამ კვოტის. ვაცნობიერებთ, რომ ნებართვები იმდენად კვოტირებულია და დეფიციტია, რომ ყველა მსურველს არ მიწვდება, ეს ფაქტიურად შეუძლებელია. ამიტომ უნდა დავნერგოთ რაღაც მეტნაკლებად სამართლიანი წესი, რომ არ დაზარალდნენ როგორც საშუალო და მსხვილი კომპანიები, ასევე ის თვითდასაქმებულები და ამაზე გვაქვს რაღაც იდეები, მოსაზრებები. ბიზნესის წარმომადგენლების ნაწილისთვის პროცესში ბუნდოვანება მაინც რჩება. ნებართვების გაცემის წესში არ ჩანს, თუ რა პერიოდულობით გაიცემა ნებართვები და ჯამურად რა რაოდენობის ნებართვების განაწილება მოხდება, რაც კერძო სექტორისთვის გამჭვირვალობას და დაგეგმვის პროცესში რისკებს ზრდის. უნდა იყოს ინფორმაცია წინასწარ ცნობილი, რა რაოდენობის კვოტა იქნება გარკვეული პერიოდის განმავლობაში გასაცემი, ვის რა რაოდენობის კვოტის აღება შეიძლება მესამე ქვეყანასთან მიმართებით ტვირთის აღების პირობებში, ეს ერთი. მეორე, რა ინტენსივობით გაიცემა ეს კვოტები, ასევე მნიშვნელოვანია და საერთო რაოდენობა, რომ წინასწარ განსაზღვროს ამ დაინტერესებული პირების, ესე ვთქვათ, ინტერესის სფერო რამდენად უნდა იყოს ამ მესამე ქვეყანაში კონკრეტული ტურისტის აღება. აქედან გამომდინარე, ხა თუ სიპს აკა სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა გაუჭირდება ხა 200 ან 1000 ხელთან უშუალო კომუნიკაცია და ასოციაცია, ნუ იდეაში სავარაუდოდ ამ ფუნქციას შეითავსებს და თუ კარგად შეითავსებს, ეს კარგი პირობა არის, თუმცა
თავარია ახაც სუბიექტური მიზეზები არ იყოს წინ წამოწეული რა და კონკრეტული პირების მხრიდან რაღაცა манипуляციები რაც მე დიდწილად ბევრ შემთხვევაში სამწუხაროდ ვიგზენი. ახლა გარდამავალი პერიოდია ფიქრობენ დარგობრივი ასოციაციები რომლებიც სააგენტოს ახალი წესის მიხედვით მესამე ქვეყანაში ქვეყნიდან საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვის ნებართვების გაცემის პროცესში ჩაერთვებიან. ბიზნესის მოლოდინია რომ სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტომ დარჩენილი ნებართვების ნაშთი უნდა დათვალოს და სამ ასოციაციაზე გაანაწილოს. მათი თქმით ასოციაციების გავლით ნებართვების გაცემა არაუგვიანეს 15 ივნისისა დაიწყება.